ნარკოტიკების ამოღება ბათუმის აეროპორტში, შემოსავლების, სამსახურისა და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ბათუმის აეროპორტში სირიის რამდენიმე მოქალაქე დააკავეს. თურქეთის რეისით მგზავრებს ჩილიმთან, არომატულ, სანელებლებსა და თუთუნთან ერთად ქვეყანაში 900 გრამი მარიხუანა შემოჰქონდათ. შემოსავლების, სამსახურის ცნობით ფაქტზე გამოძიება უკვე დაიწყო. თურქეთიდან მოფრენილ თვითვრინოს ჩამოყვნენ სირიის მოქალაქეები, რომელთა ბარგის დათვალიერებისას სხვადასხვა ნივთებს შორის მათ შორის იყო ჩილიმები, არომატული სანელებლები, არომატული თუთუნი გამოვლინდა, როგორც უკვე გითხარით, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება. უნდა ჩართულია კრიმინალური პოლიცია და დაწყებულია მოკვლევა.